რაც შეეხება უძრავი ქონების სექტორს საქართველოში და თუ როგორ მუშაობენ უძრავი ქონების აგენტები ჩვენს ქვეყანაში. ნუ საქართველოში მოგეხსენებათ არ არის ჯერჯერობით რეგულაცია, ლიცენზირების რეგულაცია არ არის, მაგრამ არსებობს საქართველოს ეროვნული უძრავი ქონების ასოციაცია, რომელსაც აქვს შიდა სერტიფიცირების კურსები. და პირველ რიგში, როდესაც თქვენ იწყებთ მუშაობას უძრავი ქონების პროფესიონალთან, შეეკითხეთ, არის თუ არა ის საქართველოს უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის წევრი. თუ არის, ეს უკვე საკმაოდ კარგი საწინდარია იმის, რომ თქვენთან მუშაობს პროფესიონალი. რამე თუ ჩვენი ასოციაცია საქართველოში სთავაზობს ჩვენს აგენტებს იგივე კურსებს, როგორსაც სთავაზობს ამერიკის შეერთებული შტატების რიელტორთა ასოციაცია. ჩვენ ვართ პარტნიორი ქვეყანა, ჩვენი აგენტები გადიან იგივე საგანმანათლებლო პროგრამებს, როგორსაც ამერიკელი რიელტორები გადიან. ასე რომ ეს პარტნიორული ურთიერთობა ბევრად ხელს უწყობს იმას, რომ ჩვენი უძრავი ქონების სპეციალისტები პირველ რიგში, რომლებიც არიან წევრები ჩვენი ასოციაციის, არიან პროფესიონალები, ნამდვილი პროფესიონალები და ასევე მხოლოდ ეს ადამიანები არიან რიელტორები. ასე რომ ყველა დანარჩენი არის უძრავი ქონების აგენტი ან ინდმეწარმე, ხოლო წევრი ადამიანები არიან უძრავი ქონების აგენტები, რიელტორები.